ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ გუშინ დაარეგისტრირა საინიციატივო ჯგუფის განცხადება, რომელმაც ქვეყანაში ქორწინებასთან დაკავშირებული რეფერენდუმის საკითხი უნდა გადაწყვიტოს. საინიციატივო ჯგუფს სანდრო ბრეგაძე, ზვია ტომარაძე და სოსო მანჯავიძე უდგანან სათავეში. პირველ მცდელობაზე ცესკომ უარი თქვა საკითხის დარეგისტრირებაზე და მეორედ უკვე გუში რეგისტრაციაში გაატარა. რამდენიმე წუთში საინტერესო დისკუსია და სანდრო ბრეგაძე, გრიგოლ გეგელია, დიმიტრი ლორთქიფანიძე, თათა ცოფურიშვილი, ლიკა ჯავაღანია. ჩატარდება თუ არა ქვეყანაში ამ საკითხზე რეფერენდუმი და უნდა ჩატარდეს თუ არა ესა ინგა გრიგორიას დღის ამბები შვიდზე. რეფერენდუმის საკითხზე დებაც რამდენიმე წუთში დავიწყებთ, მანამდე კი ერთი საინტერესო ამბავი. დაუდასტურებელი ინფორმაციით ქართულ ოცნებაში მომავალ პარლამენტის თავმჯდომარედ ორი კანდიდატურა განიხილება: ამ დროისთვის დღევანდელი პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და სახელმწიფო მინისტრი დავით ბაქრაძე. კვირიკაშვილი ქართული ოცნების საარჩევნო სიას ჩაუდგება სათავეში და ერთ-ერთი ვერსიით ის შესაძლოა პარლამენტშივე დარჩეს და უსუფაშვილი შეცვალოს ამ პოსტზე. ქვეყნის პრემიერად კი დიმიტრი კუმსიშვილი დაინიშნოს. ამ გავრცელებულ ინფორმაციას უცნაურად დაემთხვა დღევანდელი ამბავი. დღეს საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი, ვიცე-პრემიერი დიმიტრი კუმსიშვილი პირველ ვიცე-პრემიერად დაინიშნა. შესაბამისი განკარგულება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა დღეს გამოსცა. დღემდე საქართველოს მინისტრთა კაბინეტში ორი ვიცე-პრემიერის თანამდებობა არსებობდა, რომელსაც სწორედ დიმიტრი კუმსიშვილი და კახი კალაძე იკავებდნენ. პრემიერ-მინისტრის განკარგულების შემდეგ მინისტრთა კაბინეტში კვლავ ორი პრემიერი ვიცე-პრემიერი იქნება: დიმიტრი კუმსიშვილი პირველი ვიცე-პრემიერი, კახი კალაძე შესაბამისად მეორე ვიცე-პრემიერი. კვირიკაშვილის საარჩევნო სიაში პირველ ნომრად ჩასმის შემდეგ პრემიერის უფლება მოვალეობა სწორედ პირველი ვიცე-პრემიერი კუმსიშვილი შეასრულებს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის განსაკუთრებული კეთილგანწყობით სარგებლობს და რომელზე ჟურნალისტებთან შეხვედრაზე ივანიშვილმა თქვა, რომ ეკონომიკის მინისტრი არის ერთადერთი მინისტრთა კაბინეტიდან, რომელთანაც მას ხშირი კონტაქტი აქვს. ნახოთ, გამართლდება თუ არა ჩვენი ინფორმაცია და გადაინაცვლებს თუ არა გიორგი კვირიკაშვილი პრემიერის სავარძლიდან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელზე. ფაქტია, რომ დღეს დიმიტრი კუმსიშვილი პირველ ვიცე-პრემიერად დაინიშნა. ახლა კი კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია, როგორც გადაცემის დასაწყისში ვთქვი, გუშინ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ დაარეგისტრირა საინიციატივო ჯგუფის განცხადება, რომელმაც ქვეყანაში ქორწინებასთან დაკავშირებული რეფერენდუმის საკითხი უნდა გადაწყვიტოს. საინიციატივო ჯგუფს სანდრო ბრეგაძე, ზვია ტომარაძე და სოსო მანჯავიძე უდგანან სათავეში. პირველ მცდელობაზე ცესკომ უარი თქვა საკითხის დარეგისტრირებაზე და მეორედ უკვე გუში რეგისტრაციაში გაატარა. დადღის ამბების სტუმრები, მე მათ მივესალმები: სანდრო ბრეგაძე, გრიგოლ გეგელია, დიმიტრი ლორთქიფანიძე, თათა ცოფურიშვილი, ლიკა ჯავაღანია. ჩატარდება თუ არა ქვეყანაში ამ საკითხზე რეფერენდუმი და უნდა ჩატარდეს თუ არა და რატომ გაატარა რეგისტრაციაში ეს საკითხი, პირველი უარის შემდეგ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ვის ჭირდება და რისთვის ჭირდება ეს რეფერენდუმი. მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს და საინიციატივო ჯგუფის ხელმძღვანელ სანდრო ბრეგაძეს დავუსვა პირველ შეკითხვას. ბატონო სანდრო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. პირველ მცდელობაზე CSGO-სგან მიიღეთ უარი. გუშინ უკვე მეორე მცდელობაზე დაარეგისტრირეს საკითხი. რა მოხდა? რატომ მიიღეთ პირველად უარი და თქვენი აზრით ვის ჭირდება დღეს ქვეყანაში ეს რეფერენდუმი და საერთოდ ადამიანებს ქვეყანაში, რომელსაც უზარმაზარ პრობლემა აქვს ქცეული ნომერ პირველ საკითხებად: უმუშევრობა, უფულობა, არანაირი პერსპექტივა, რომელსაც მათ არავინ არ სთავაზობს, თქვენი აზრით ეს ადამიანები დღეს მომართული არიან ამ რეფერენდუმისკენ, თუ იქითკენ, რომ მათი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა გამოსწორდეს? Ну, პირველ რიგში მოგესალმები და მინდა აღვნიშნო ერთი რამ, რომ უმუშევრობის შესახებ რეფერენდუმი ჩვენ ვერ ჩავატარებთ და ვერც უფლობის შესახებ რეფერენდუმს. ამაზე ვერ ჩაატარებთ, თუმცა პირველი რიგის საკითხები ყველანაირი კვლევები არის. ამაზე პასუხი უნდა გადასცეს 2016 წელს რვა ოქტომბრის არჩევნებზე საქართველოს მოსახლეობამ. არჩევნები იქნება რეფერენდუმი და ვისაც გამოუცხადებენ ნდობას, იმ პოლიტიკურმა ძალებმა უნდა გადაწყვიტონ ის პრობლემები, რომლებზეც თქვენ საუბრობდით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არის ერთი საკითხი, ეს არის ხელისუფლების საკითხი, ხელისუფლების ეკონომიური გუნდის საკითხი და საქართველოს მოსახლეობამ თავად უნდა განსაზღვროს, თუ ვინ ეყოლება ხელისუფლების
ხელისუფლებაში და შემდგომში, რა თქმა უნდა, თავის არჩევანის მიხედვით უნდა იცვნიოს ის შედეგები დადებითი თუ უარყოფითი, რომელიც ეკრება მის მიერ არჩეული ხელისუფლებას. ანუ რეფერენდუმზე ყველა შემთხვევაში გავა ეს საკითხი, ფაქტია რომ რეფერენდუმის ჩატარება პრეზიდენტის თანხმობაზე არის დამოკიდებული, ან ერთადერთ შემთხვევაში არ გავა ეს საკითხი რეფერენდუმზე, თუ ის ქართველ მოძულე ძალები, რომლებიც საკმაოდ ბევრნი არიან, რომლებიც საკმაოდ დიდ ფინანსებს ხარჯავენ, რომლებიც უცხოეთის სხვადასხვა საელჩოებთან ერთად მაქსიმალურად ხელს გვიშლიან ჩვენს საქმიანობაში, მაქსიმალურად ხელს გვიშლიან ნებისმიერი ეროვნული საკითხის წინ წამოწევაში, თუ გაიმარჯვებენ ამ შემთხვევაში და თუ ზეწოლა ისინი. ვიზგულის ხმობთ ამ ქართველ მოძულე ძალებში და მე შემდეგ შეგვიძლია დავაკონკრეტო საათი დავთ, რა ვიცი. არა, საათი თორემ აწყებული ნაციონალური მოძრაობიდან რესპუბლიკური პარტია, სხვადასხვა ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის წიაღში იშვენ, რა ვიცი. მათი სახელი ლეგიონი არის, მათ ერთი სახელი აქვთ, რომელსაც ქართველ მოძულეები ეწოდება. თუ ეს ძალები, რა თქმა უნდა, მოახდენენ ზეწოლა საქართველოს პრეზიდენტზე გიორგი მარგველაშვილზე, რაც ჩემი ღმართმენი შესაძლოა რომ მოხდეს, რა თქმა უნდა, მარგველაშვილი ექვემდებარება დაუშვათ საქართველოს პრეზიდენტს. არა, არა, სხვა რამ მინდა რომ ვკითხოთ, ამ ტიპის პოლიტიკური ძალების მოსაზრებას, თუ თავად თქვენი აზრით პრეზიდენტი არის სწორედ ის პოლიტიკოსი, რომელსაც შეიძლება სულაც არ მიაჩნდეს საჭიროდ დაგვარი რეფერენდუმის ჩატარება. Ну, ეხა პრეზიდენტზე როდესაც საუბრობთ, მოდით პირდაპირ თქვათ, ეხა მე საქართველოს პრეზიდენტს როგორც დამოუკიდებელ პოლიტიკურ ფიგურას ვერ აღვიქვამ, იმიტომ რომ საქართველოს პრეზიდენტი არაურჩეულია საქართველოს მოსახლეობის 1%-საც კი ის დანიშნა ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ ბიძინა ივანიშვილი მას აღარ ელაპარაკებოდა, რატომ აღარ ამბობდა? ეს ვინმის ელაპარაკებოდა, ვინმის არ ელაპარაკებოდა? არა, დამოუკიდებელი რა მოხდა? ეს ის ყოვანი არის, ეხა მე მაგალითად საქართველოს პრეზიდენტს ადგილზე რო იყო, გადავდგებოდი და დამოუკიდებლად ვიყრიდი კენჩი, იმიტომ რომ რატომ? იმიტომ რომ ივანიშვილს არ მოსწონს. ხმების ხარჯი ხარ გამختარი პრეზიდენტი, ამ შემთხვევაში ჯერთი სხვის ხარჯი არ უნდა გახდეს შენ პრეზიდენტი, შენი ხმების ხარჯი უნდა გახდეს პრეზიდენტი, მაგრამ მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ამ დროს შენი დამოუკიდებელი პოლიტიკური მოღვაწეობა უნდა აწარმოო და თუ საქართველოს პრეზიდენტი ხარ და პირველი პირი ხარ, უნდა გამოხვიდე და შენი ხმებით უნდა გახდეს საქართველოს პრეზიდენტი და არა ბიჭინა ივანიშვილის ხმები. მე არა, მე დაწმუნებული ვარ, მაინტერესებს რა მოლოდინი გაქვთ, ანუ რეფერენდუმის პრეზიდენტის თანხმობაზე დამოკიდებული. მოლოდინი აქვს შემდეგი. ჩვენ დავიწყეთ უკვე. მოაგროვებთ 200,000 ხელმოწერა არის საჭირო, მაგრამ ჩემი ღმარწმენით აუცილებლად მოაგროვებთ დაახლოებით 900,000 ხელმოწერას. 900,000 ადამიანის აზრი შევა საქართველოს პრეზიდენტთან განსახილველად და შემდგომში საქართველოს პრეზიდენტი დადგება არჩევანის წინაშე. დაექვემდებაროს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის პოზიციას, თუ დაექვემდებაროს იმ არასამთავრობოების თუ უცხოეთთან მართული ვიღაც შავბელი რაღაც. ანუ პრეზიდენტის შანდაჟი შეიძლება ეს ორგანიზაციების მოღალატეები პირდაპირ იყოს. თან მინდა რომ გადავდეს შემდეგ. ანუ არანაირი შანდაჟი არ არის. პრეზიდენტი არის, პრეზიდენტი გახლავთ საქართველოს მოსახლეობის ნების აღსრულებელი. პრეზიდენტმა უნდა დაიკავოს ის პოზიცია, რაც აქვს საქართველოს მოსახლეობას. თუ კი ის მიდის საქართველოს მოსახლეობის ნების წინააღმდეგ, მაშინ ის უნდა წავიდეს პრეზიდენტის სავარძლიდან და უნდა იყაროს ახალ ადგილებში კენჭი. მოდით მე თავდავალ ეხა შეკითხვე და მე ეხა რაღაცნაირად ესეთი შეიძლება მე რაღაც ჰიპერბოლიზაციას ვახდენ ამ წუთას, მაგრამ ეხა მომეჩვენა რომ ეს არის ერთგვარი შანტაჟის ენით საუბარი პრეზიდენტის მიმართ და შესაძლებელია თუ პრეზიდენტისგან არ გექნება თანხმობა, სულაც სწორედ თქვენი ინიციატივით დაიწყოთ შეტევა ქვეყნის პრეზიდენტზე, იმიტომ რომ ის არ მოსწონს ქვეყნის არაფორმალურ მართვას. არა, ესე არ არის. ასეთი გეგმა და? თუკი, არა, არა, ეს გეგმა რაშუაში არის. მე კიდევ ერთხელ გეუბნებით. საქართველოს პრეზიდენტი მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც საკითხში არ ეთანხმებოდეს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას, ის ვალდებული არის, რომ საქართველოს მოსახლეობას მისცეს არჩევანის უფლება. თუკი ის არჩევანის უფლებას არ იძლევა, მაშინ მაშინის ახტენს ხელისუფლების უზურპაციას. ფანიძე, ლიკა ჯალაღანია, გრიგოლ გეგელია, თათა ცოფრაშვილი არიან ასევე ჩვენი სტუმრები. მადლობა თათა, მადლობა თითოეულ თქვენგანს, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ძალიან საინტერესოა ის თემა, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ანუ პირველ მცდელობაზე უარიე თქვა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მხრიდან ამ საინიციატივო ჯგუფს და გუშინ უკვე რეგისტრაციაში გაატარეს საკითხი. რას ნიშნავს თქვენთვის ეს ყველაფერი და როგორ ფიქრობთ, ვის ჭირდება დღეს ამ თემაზე? რაში სჭირდება რეფერენდუმი?
მოგესალმებით და ხო, ძალიან საგულისხმოა, საერთოდ ის მოცემულობა, რომ ახლა მაგალითად რაღაც ეთერში ქონდა ადგილი რაღაც მოსახლეობის უმრავლესობის ნებით სპეკულაციას, და მოსახლეობის უმრავლესობა საქართველოში არ არის არც 200,000 და არც 500,000. შევახსენებთ თქვენს რესპონდენტს, რომ ბოლო აღწერის თანახმად საქართველოში 3,900,000 ადამიანი დარეგისტრირდა და მაშინ ცოტა უფრო მეტ რიცხვებზე უნდა ვისაუბროთ, ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ახლა ზუსტად, ასე ვთქვათ, წინა საარჩევნო პერიოდში ამ თემის ხელახლა აგორებას, მე არ ვიცი ამიტომ გამხმოვანებლების საკუთარი თავის პოზიციონირებას როგორ ახდენენ ან როგორ ხედავენ ისინი ქართულ პოლიტიკურ სპექტრში საკუთარ თავს ან თუნდაც ასე ვთქვათ უფრო გლობალურ ჭრილში საკუთარ თავს, მაგრამ ფაქტი არის, რომ ისინი ჯერ თავაზობენ ამ ეტაპზე ფაქტობრივად იმ ნორმის დაწესებას, რომელიც ისედაც რეგულირებულია და დაწესებულია საქართველოს სამოქალაქო კოდექსით, ანუ ზედმეტ დაზუსტებას არ საჭიროებს და უბრალოდ ამ თემის აი ესე აგორება და პოლიტიზაცია ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ ერთს და ჩემი შეფასებით ეს გახლავთ ის, რომ ან წინა საარჩევნოდ მოსახლეობაში ანტიდასავლური ძალების პროპაგანდა, ესე ვთქვათ, გაიზარდოს და ჩვენ ნახეთ აი ამ წინა გამოსვლელის სიტყვაში ზუსტად აპელირება ესევე დასავლეთზე და ესევე რაღაც თითქოს არაქართულად განწყობილ ადამიანებზე და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც თვითონ აი ზუსტად ეს ანტიდასავლური განწყობები წისქვილს ასხავს პრორუსულ განწყობებზე და რუსეთის თამაში და ეს სამწუხაროდ არ უნდა იყოს. Ну, მე არ ვიცი ახლა თქვენ ვინ დაგავალათ, რა დაგავალათ, მე ამ სპეკულაციაში არ შევდივარ, მე უფრო გლობალურ ჭრილში ვაკეთებ ამ შემთხვევაში ანალიზ, იქიდან გამომდინარე, თუ რა რიტორიკაა ზუსტად ამ თემის გარშემო რუსეთში და როგორ იმეორებენ პოლიტიკური ძალები საქართველოში ნაბიჯ-ნაბიჯ ზუსტად იმ განწყობების გადმოტანას და ტრანზიციას ცდილობენ საქართველოში. და თავისთავად წინა საარჩევნოდ როცა დგება რეფერენდუმზე ეს საკითხი, ანუ თქვენს გიჩნდებათ მოსაზრება, რომ შეიძლება ეს რუსული ნარატივი, რაზეც ახლა საუბრობთ, ეს არის ძალიან ცალსახა. აწყობდეთ წინა საარჩევნოდ ამ პოლიტიკას. ეს არის ძალიან ცალსახა, რომ ჩვენ არ ვითარებაში მყოფ ქვეყანაში ნებისმიერი ანტიდასავლური განწყობების გაღვივება და ამისკენ გადადგმული ნაბიჯი ეს უდრის პრორუსული განწყობების გაზრდას. ანუ ჩვენ არ ვაქვს, ასე ვთქვათ, შვეიცარია, არ გვაქვს ესეთი გეოპოლიტიკური ვითარება და მოცემულობა და აქ მოგეხსენებათ მიდის, ასე ვთქვათ, აი ამ ძალთა ინტერესების თამაში. ასე რომ კიდევ ერთი ის ამ მინდა დავწინო, ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, რომ საერთოდ ხდება აი ქორწინების საკითხის და თითქოს რაღაცა ერთ სქესიან ადამიანთა შორის ქორწინების საკითხის წინ წამოწევა და მისი პოლიტიზაცია მაშინ, როდესაც საქართველოში LGBT თემის საერთოდ არ აყენებს ამ საკითხს. ხო, ეს არის ძალიან საინტერესო. ეს არასდროს არ გაუჟღერებიათ, არასდროს ამ ადამიანების ეგზისტენციური პრობლემა დგას უბრალოდ იმიტომ, რომ ქუჩაში მათ დასდევენ, სცემენ და კლავენ, იმიტომ რომ არის განვლილ წლებში რამდენიმე ტრანსგენდერი ადამიანის სიკვდილი დაფიქსირებული. ასე რომ ეს არ არის თვითონ თემის დაკვეთა. გამოდის, რომ ეს არის პოლიტიკოსების დაკვეთა, რომელებიც ამას სწორედ აი ამ დიდ გეოპოლიტიკურ სტრატეგიულ თამაშებში საკუთარი ინიციატივისთვის და საკუთარი ხელის მოწყობისთვის. მე დაგიბრუნებით ძანეთ და დიმიტრი გორკიფაიძესთან გადავდივართ შემდეგ გოგიგენია და ალექსანდრე ძანდებით ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი, ხომ არ თავი ვარ? დიახ, ესეც გახლავთ ჩემს. და პროდესალური პოლიტიკის მომხრეთ. ერთი ძალიან მაინტერესებს გიგი თევზადესა და ნაციონალური მოძრაობის ზონდერებთან ერთად, როდესაც აკადემიკოსებს და პროფესორებს დაუხურეთ ფილოსოფიის ინსტიტუტი. ეს პროდესალური პოლიტიკა იყო. და როდესაც ნამდვილი ფილოსოფიის ინსტიტუტი ეს არის ქუჩაში დარჩენილი და გიგი თევზადესთან და სხვა მაინტერესებთან ერთად, როდესაც ოკუპირებული და ცხენოდა, თქვენ გაქვთ ოკუპირებული ფილოსოფიის ინსტიტუტი. მე არ მაქვს ჩვენ გაგოგვიერებული გიგი თევზადესთან და ვანო მერაბიშვილთან ერთად თქვენ შეგიძლიათ ირაკლი კალანდიასთან, რომელიც სასამართლო პროცესიაც მას თქვენ სარგებლობთ თქვენი ბალანსით და ისიც რომ მას ვერ გადავხარავ. მაგრამ არის ჩემი მოწეული და მე მოვიწვიე თითოეული სტუმარი, იმიტომ რომ ჩვენ გავიგოთ სხვადასხვა შეიძლება. მაგრამ თემას ვერაფერი რომ გამოყარა ფილოსოფიის ინსტიტუტი. დაშუაში ვერაფერი და დაშუაში დასახელების ხსენება, ეს ადამიანები საქმე დასავლურ პოლიტიკაში და დემოკრატიაში არ უნდა საუბრობდეს. მადლობა, არ უნდა საუბრობდეს. ეს არის დანაშაული. რომელიც დემოკრატიის ინსტიტუტი, რომელიც მერაბიშვილის ხელის ქუჩაზე, რაღაც
LGBT, საქართველოს LGBT საზოგადოების. ეს არის თქვენი
ხელი მათ გამოსცეს მათ გამოსცეს განცხადება მე ისევე ვარ კითხველი როგორც თქვენ ძალდებით თქვენც უნდა იცოდეთ მათ გამოსცეს განცხადება სადაც ამბობენ რომ არაფერ მსგავს არ ითხოვენ კარგი ერთი ეს თუ შევარ ასევე დავამატე კი ბატონო დაასრულე და დიმიტრისთან გადავდივარ შეფიქრებში კონსტიტუციის საქმე არ არის მსგავსი ჩანაწერის შეთავაზება ეს ერთი და უკვე წერია სამოქალაქო კოდექსში გულში ა კონსტიტუციაზე არ არის სამოქალაქო კოდექსში ახლა საერთოდ ქორწინება არის ოჯახის შეხედვის არის საქმის ხალის მამაკაცის ერთობა რეფერენდუმზე აღარ უნდა ქორწინება რეფერენდუმზე არ დგას კონსტიტუციის შეცვლის საკითხი რეფერენდუმზე უკრაინას გატანილი გადავდივარ მე შეკითხვი დიდი ბოდიში ბატონო დიმიტრი ვერ დაგისვით კითხვა უკაცავად გადმოდივარ თქვენთან წინა საარჩევნო რითიც მე გავხსენი ეს გადაცემა პრინციპში დაახლოებით იგივეზე საუბრობდა ეხლა გრიგოლ გეგელია მაშინ როცა ყველანაირი გამოკითხვებით ამ ქვეყნის მოსახლეობას ადარდებს საკუთარი სოციალური და ეკონომიკური გაჭირვება რატომ ვანიჭებთ ამ ყველაფერს ამ ხელა მნიშვნელობას CS-კომ პირველ მცდელობაზე რეგისტრაციაზე თქვა უარი გუშინ უკვე ეს საკითხი გაიტანა რეგისტრაციაზე და დაარეგისტრირა ანუ რატომ არის ეს რეფერენდუმი აუცილებელი მოგესალმებით ხალხო, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ მონაწილეობთ. მაყურებელს პირველ რიგში ნება მიბოძეთ 13 ივნისს გარდაცვლილთა და უგზო-უკვლოდ დაკარგულთა ოჯახის წევრებს მიუსამზიმრო. დღეს მნიშვნელოვანი დღეა, ეს იყო დღე ჩვენი ეროვნული კონსოლიდაციისა და მე მადლობელი ვიქნები ჩემი მოსახლეობის, ჩვენი პოლიტიკური სპექტრის ლიდერების, არასამთავრობო ორგანიზაციების თუ ასეთი კონსოლიდირებულები ვიქნებით ჩვენი ქვეყნის წინაშე არსებული გამოწვევების გადაჭრის საკითხშიც. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას. მე პირველ რიგში მაოცებს ჩვენი რესპონდენტების და ჩვენი ოპონენტების ამ შემთხვევაში ქალბატონი თათა სოფურაშვილის ბატონი გრიგოლ გეგელიას აბსოლუტურად იდენტური განცხადებები, როდესაც ისინი ეძებენ შეთქმულების თეორიიდან გამომდინარე რაღაც კონსპირაციული გეგმის კვალს კრემლიდან დაწყებულს, რომელსაც რაღაც ტრადიციული ოჯახის დაცვის ინსტიტუტის აპოლოგეტთა წინააღმდეგ იყენებენ როგორც პუტინისტური გეგმის ჩანაფიქრის განმახორციელებლებს. არა, ბატონო გრიგოლმა თქვა, რომ არ არის შეუაუცილებელი, ყველაზე არ ვამბობთ, მაგრამ ეს ნარატივი, ეს რუსული ნარატივი ძალიან თვალში საცემია, ხო? ხო, ხო, როდესაც სანდრო ბრეგაძის წინააღმდეგ იყენებ ამ ფრაზებს იმ პირობებში, როდესაც ამ ადამიანმა წარმატებით მოახერხა დარეგისტრირება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხისა, რომლის საკონსტიტუციო ცვლილებების აღების, ანუ შეტანის ვალდებულება თავად უმრავლესობამ აიღო თავის დროზე და მე გაგახსენებთ რომ ეს დღეს არ დაწყებულა და არც ბატონ სანდროს არ დაუწყია. ხო, მაგრამ ბატონ სანდრო, ბატონი სოსო, ბატონი ზვიადი. გაატარა გუშინ უკვე წეს. მაპატიე, დავასრულებ თუ შეიძლება ფრაზას. ეს ადამიანები, ჩემი მეგობრები არიან, მე მათ ვულოცავ პირველ რიგში რომ მათ მოახერხეს და დაარეგისტრირეს ეს წინადადება, მაგრამ ეს ადამიანები არ იყვნენ ამ თვითმიზნით აღჭურვილნი, რომ გინდა თუ არა დღეს უნდა განეხორციელებინათ ეს. ისინი მოთმინები და ჩვენც მათ შორის ველოდით უმრავლესობის პოზიციების დაფიქსირებას. ჯერ კიდევ 2014 წლის მარტიდან ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივა იყო, რომელსაც არ მოჰყვა ერთსულოვანი მხარდაჭერა საქართველოს პარლამენტის უმრავლესობაში. გასაგები მიზეზების გამო. ის შემართებით უმრავლესობის ლიდერები იმის ნაცვლად, რომ ხალხს დალაპარაკებოდნენ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, როგორ წარმოუდგენიათ მოსახლეობის მდგომარეობის გაუმჯობესება, ეკონომიკური და სოციალური, ამის ნაცვლად წინა საარჩევნო დარაზმული გუნდი ხელისუფლების სწორედ ამ საკითხზე ატარებდა. კომენგა, თუ თქვენ გინდათ ზუსტად აი ამ ფოკუსირებულ საკითხზე მოისმინოთ ჩემი პასუხი, მე გაგცემთ პასუხს, რომ საქართველოში მე არ მახსენდება თარიღი, რომელიც დაკავშირებული იყოს საზოგადოების გამოსვლასთან შიმშილის სოციალური პრობლემატიკის დაუძლებლობის გამო. ნამდვილად არ მახსენდება. ქართული საზოგადოება არასოდეს შიმშილს გარეთ არ გამოუყვანია. მაგრამ სამაგიეროდ საკითხი რომელიც ჩვენი მომავალი თაობების სოციალიზაციის თემატიკას ეხება, მათთვის მთავარი ღირებულებების საკითხს ეხება და ამ ღირებულებების შეცვლის მცდელობას გარკვეული ძალების მხრიდან, რომლებსაც წარმოადგენენ ქალბატონი თათა, ქალბატონი ლიკა, ქალბატონი ბატონი გრიგოლი, ეს ადამიანები მუდმივად აფიქსირებენ, ეს ბრალდებას ადამიანები მუდმივად აფიქსირებენ ეთერებში, რომ არიან ნეოლიბერალური ღირებულებების არა
liberalul